პიგმენტაცია არის პრობლემა, რომელიც დიდ გავლენას ახდენს არა მარტო კანის ფერზე, არამედ ადამიანის ემოციურ ფონსა და თვითშეფასებაზე. მისი გამომწვევი მიზეზები განსხვავებულია, მაგალითად მზის ზემოქმედება, ჰორმონული ცვლილებები, ასაკობრივი ფაქტორები და სხვა. მიუხედავად განსხვავებული მიზეზებისა, პიგმენტაციის მართვა ერთჯერადად არ ხდება, მას განსხვავებული და ეტაპობრივი მიდგომა სჭირდება. რა თქმა უნდა, აუცილებელია სწორი დიაგნოსტირება და სპეციალისტის ჩარევა საწყის ეტაპზეც. სწორად შერჩეული ექიმის სტრატეგია თავიდან აგვარიდებს პრობლემის გამწვავებასა და, რა თქმა უნდა, ხანგრძლივ შედეგსაც მოგცემს. ასევე დიდი როლი აკისრია სახლის რუტინას, რომელიც მოიცავს დილით და საღამოს სახის კანის ნაზგაწმენდას, დამამშვიდებელი დამატენიანებლების გამოყენებას, ანტიოქსიდანტებით გაჯერებულ საშუალებებს და მზისგან დაცვას ნებისმიერ სეზონს. კლინიკა მედიში შეგიძლიათ ჩაიტაროთ პიგმენტაციის საწინააღმდეგო თანამედროვე პროცედურები, მაგალითად BBL თერაპია, ფრაქსელი და ქიმიური პილინგი. აღნიშნული პროცედურები აუმჯობესებს კანის ტონსა და ტექსტურას. სწორად აწყობილი სახლის რუტინა, სხვადასხვა სახის პროცედურები და სპეციალისტის სწორად შერჩევა გვაძლევს ნამდვილ შედეგს. მთავარია დავიწყოთ დროული ზრუნვა და ჩვენი სახის კანი ვანდოთ პროფესიონალებს.